ხევსურეთს წმიდათა მთაშიგან, მისასვლელ რკინა ის ჯაჯვია, იქ ხევის ბეთლემის ქვაბიშგან, მოკვდავ მალული მარხია. ყინულის ბრწყინავსა ტაძარი, იატაკთ თვალმარგალთ სჯერია, შუაგულს დგას ოქროს აკვანი, შიგ ვარსკვლავთ მაჭედილ ჭერია. აკვანსა ცის მტრედი არ წევსა, შიგ ოქროს ულალა ხმაია, კარიბჭე უჭირავს არწივსა, ის ქვაპარს მზეთა მზე აიას, ღმას მტრედი უგალობს ნანინას, იქ სიზმარ ხილვებით საზრდოობს, საკურთხელს აიდუმლ ვაშინერს, დაცათა დიდება პატრონობს, გვირია მეუფეებს ანახებს, ძეგლთ თუ დგამს კადრეთა მახარეს, შორს მაღალ ცაების თავანზე, არს დგამ რიგს უდგია სასახლე, და თუ იჯვარს უჩინო თასები, ოქროის შიბითა შაუბამს, მზის ოქროს მშვილდის ლარები, აქ ჯგრაგ გივარგის გაუბამს, მდუმარე გერგედის სამება, ცისა და მიწისა გასაღარს, დგას დავით მთიულთა ღვთაება, სავანებს ღვთისშვილთა სამყაროს, ლაში ჯვარს ოქროულ მტრედები, ქცეული ფრთიან ჯვართ სამრეკლოდ, ხახმაც კი მფრინავი ხატები, და უკან ჯვარიონ მახვებოდ. ეს იყო ის ძველი ლეგენდა, ქაჯავეც მარადის ზარს როსცემს, იყოს ეს ზმანება შედევრად, იმ დროის დროშიონთ დაროსე..